ისტორიულ სამცხეში მდინარე ქვაბლიანის ხეობაში დაბა ადიგენიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით ფერსათის მთების ძირში მდებარეობს ჭულეს მონასტერი, რომელიც ნათლად მეტყველებს მესხ, ათაბაგ, ჯაყელთა, საზოგადოდ, კულტურულ და კერძოდ აღმშენებლობით ღვაწლზე. მონასტერი საკმაოდ მოზრდილ ქვაბულშია, სადაც სამეურნეო და საცხოვრებელ ნაგებობათა კვალი შეიმჩნევა. ჭულევის მამათა მონასტრის სახელწოდება მომდინარეობს ძველი ქართული სიტყვიდან ჭური, რაც ჩავარდნილ ადგილს ნიშნავდა. ეს სიტყვა ნამდვილად შეესაბამება ამ ადგილმდებარეობას. დღეისათვის მონასტრის სახელწოდება სამი ვარიაციით იხმარება: ეს არის ჭულე, ჭულევი და ჭულები. თუმცა ყველაზე დამკვიდრებულია ჭულევის მამათა მონასტერი. მე-11 საუკუნეში ჭულევის მონასტერი ქართული სასულიერო კულტურის მნიშვნელოვან კერას წარმოადგენდა და მჭიდრო კონტაქტები ჰქონდა საქართველოს ფარგლებს გარეთ მდებარე ქრისტიანული სულიერებისა და კულტურის ცენტრებთან. ჭულევის მონასტერში მოღვაწეობდა სტეფანე ჭულეველი, რომელიც დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა შავი მთის, ესე იგი სირიის მწიგნობართა შორის. ჭულევის სამონასტრო კომპლექსის მთავარი ნაგებობაა გუმბათოვანი ტაძარი, რომელიც აშენებულია წმინდა გიორგის სახელზე და თარიღდება მე-14 საუკუნით. ტაძრის შიდა სივრცე ოდნავ წაგრძელებული გეგმით სწორკუთხა ნაგებობაა შვერილების გარეშე. გუმბათი დაყრდნობილია საკურთხევლის კედლებსა და ორ ჯვარისებურ გუმბათქვეშა ბურჯზე. საკურთხევლის აფსიდში ორი ნიშია. სამკვეთლოსა და სადიაკვნეს აღმოსავლეთით აფსიდები აქვთ. გუმბათის ყელში 6 სარკმელია. ჭულევის დღევანდელი ტაძრის ადგილას უძველესი დროიდანვე არსებობდა წმინდა გიორგის სალოცავი, რაზეც მიგვანიშნებს ტაძრის ჩრდილოეთ კედლის საფეხურში ჩატანებული ადრე შუა საუკუნეებით დათარიღებული მეორადი გამოყენების ჩუქურთმებიანი ქვები და ასევე ასომთავრულით შესრულებული ფრესკული წარწერა, რომელიც მხატვარ არსენს ეკუთვნის. ეკლესიის მაშენებლები სამცხის მართველი საგვარეულოს ათაბაგთა ჯაყელთა ოჯახის წევრები არიან. ათაბაგების ოჯახური ფრესკული პანო ეკლესიის სამხრეთის კედელზეა გამოსახული და ერთდროულად რამდენიმე თაობას წარმოგვიდგენს. აქ გამოსახული არიან სარგის პირველი საბა, ბექა მანდატურთუხუცესი, სარგის მეორე სამცხის სპასალარი და მანდატურთუხუცესი, ყვარყვარე პირველი ამირ სპასალარი, შალვა სამცხის სპასალარი და ათაბაგი. ინტერიერი თავის დროზე მთლიანად ყოფილა მოხატული. მხატვრობა მშენებლობის თანადროულია. დღეისათვის კი მხოლოდ ნაშთიღაა შემორჩენილი ისიც მხატვრული თვალსაზრისით შედარებით მდარე და ხელოსნური, თუმცა სახეთა ექსპრესიულობა და ემოციურობა მაინც იგრძნობა. ჭულევის მამათა მონასტრის აგება დაკავშირებულია ცნობილის ჯულისმდებლისა და ათაბაგ ამირ სპასალარის აღბუღას სახელთან. ეს ეკლესია აუგიათ 1381 წელს წმინდა გიორგის სახელზე. ტაძრის ინტერიერში ერთ-ერთ კედელზე არის ფრესკული წარწერა, სადაც აღნიშნულია, რომ ტაძრის ინტერიერი მოუხატავს ვინმე არსენს. ასევე სამხრეთ კედელზე არის ფრესკა, სადაც გამოსახული არიან ათაბაგთა სახლის წევრები. ერთ დროს ჭულევის სამონასტრო კომპლექსის მშენებას წარმოადგენდა ეკლესიის სამხრეთ-დასავლეთით არსებული სამრეკლო, რომელსაც ჩვენამდე არ მოუღწევია. ნაგებობა მაღალმხატვრული ღირსებისა ყოფილა, რასაც საგანგებოდ აღნიშნავს ექვთიმე თაყაიშვილი. ის წერს, რომ ჭულების ნახევრად დანგრეული სამრეკლო გვაოცებს მორთულობის სიმდიდრითა და სილამაზით. სარკმლები და სამხრეთის კარი დაფარულია უნატიფესი ჩუქურთმებით. ასევე ნატიფია შიგნით თაღების შემკულობა. სამრეკლო მთლიანად რომ შემორჩენილიყო, იქნებოდა ყველაზე ლამაზი მთელს საქართველოში, აღნიშნავს ექვთიმე თაყაიშვილი. აღბუღა ათაბაგს სწორედ ჭულეს მონასტერში მოუწვევია საკანონმდებლო კრება, რომელმაც ბექა პირველი მანდატურთუხუცესის საქმე გააგრძელა. ამ კრებაზე სწორედ ჭულევის მონასტერში მიიღეს ახალი სამართლის წიგნი. კანონთა ეს კრებული ცნობილია როგორც ბექა აღბუღას სამართლის წიგნი. მესხეთში ოსმალთა გაბატონების შემდეგ ჭულეში ნელ-ნელა ჩაგდა სამონასტრო საქმიანობა და 1595 წლისათვის იგი სავსებით გაუკაცრიელებულია. ამის შემდეგ იგი წყაროებშიც აღარ იხსენიება. მე-15-16 საუკუნეებში ადგილობრივ მცხოვრებთ გადარჩენის მიზნით ჩამოუხსნიათ ეკლესიის ზარები და ღვთისმსახურებისათვის საჭირო სხვა ინვენტართან ერთად ტაძრის ჩრდილო-აღმოსავლეთით ტყეში მიწაში ჩაუმარხავთ.
ესარები და ვერცხლის ბარზიმის ფრაგმენტი მეოცე საუკუნის 80-იან წლებში შემთხვევით ხის მოჭრისას უპოვია ზანაველ მეტყევეს, რომელსაც ისინი ახალციხის მხარეთმცოდნეობის მუზეუმისთვის ჩაუბარებია. ამჟამად ზარები ეკლესიაშია დაბრუნებული. მე-16-19 საუკუნეებში ტაძარი იძარცვებოდა გამაჰმადიანებული მოსახლეობის მიერ. შემდგომში კი ჭულევი ადგილობრივი მოსახლეობის უფასო ქვის სამტეხლოდაც იქცა. მონასტრის შეკეთება 1985-1986 წლებში რუსებს უცდიათ, რაც ძეგლის შეგნებული დამახინჯებით დასრულდა. ამ ეგრეწოდებული რესტავრაციის დროს უკვალოდ გაქრა მაშინ ჯერ კიდევ შემორჩენილი სამრეკლო, ტაძრის ჩრდილო-დასავლეთით პატარა ეკლესია, სამხრეთის მხარეს სხვა ნაგებობები. მე-16 საუკუნის შემდგომ ჭულევში ღვთისმსახურება მხოლოდ 1999 წლიდან აღდგა. ამავე პერიოდში დაიწყო სამონასტრო კომპლექსის სარესტავრაციო სამუშაოები. მთავარი ტაძრის უკან ჩრდილო-დასავლეთის მხრიდან აშენდა საცხოვრებელი ბერებისათვის. მონასტრის კარიბჭესთან დაიდგა მონუმენტური ქვაჯვარი ჭულევის ჯვართამაღლება.